კასპში COVID ვაქცინით მოსახლეობის აცრა გრძელდება. მსურველებს სამი სხვადასხვა ვაქცინით შეუძლია აცრა, როგორც სინოვაკითა და სინოფარმით, ისე ფაიზერით. ვაქცინაციის პროცესში და ქართლის სახელმწიფო რწმუნებულის პირველი მოადგილე სიმონ გულედანი და კასპის ჯანდაცვის ცენტრის ხელმძღვანელი ნანა ნონიაშვილი დაესწრნენ. Როგორც კლინიკაში აღნიშნავენ, ბოლო პერიოდში აცრის მსურველთა რიცხვი გაიზარდა და ყოველდღიურად 100-მდე პირი იცრება. რეგიონის მასშტაბით ვაქცინაცია შიდა ქართლის 9 სამედიცინო დაწესებულებაშია შესაძლებელი. Შიდა ქართლის ინტენსიურად მიმდინარეობს ვაქცინაციის პროცესი. დღეს ვიმყოფებით ქალაქ კასპში, მედალფას სამედიცინო ცენტრში, სადაც მიმდინარეობს ჩვენ მოსახლეობის აცრა. ბოლო პერიოდში მოსახლეობის ინტენსივობა, მობილობა გაზრდილია. მე კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო ჩვენ მოსახლეობას, რომ ჩაერთონ აღნიშნულ პროცესში, რათა პანდემიის წინააღმდეგ ბრძოლაში ეს არის ერთ-ერთი გადარჩენის და დამარცხების გზა. იმუნიზაციის კაბინეტში მომართველობა გაზრდილია ბოლო ერთ თვის განმავლობაში. დღიურად საშუალოდ ვიღებთ 100 პაციენტს. მოთხოვნა არის სამივე ვაქცინაზე. განსაკუთრებით შესამჩნევი არის 60 წელს გადაცილებულ პაციენტთა კონტინგენტის და მიმდინარეობს წარმატებით, შეიძლება ითქვას. ორჯერა ვარ აცილი AstraZeneca-ით თავის დროზე, როგორც წესი, როგორც იყო მოწოდება, როგორც მეცნიერები გვეუბნებიან, მაგათი მჯერა. ამისათვის რომ ავიცილოთ თავიდან გართულება, გავრცელება კორონავირუსის, ერთადერთი გამოსავალი ამ ეტაპზე სოფლიოში არის აცრა. ამიტომ ორჯერა ვიცერი და ეხლაც რეკომენდაციით მეუღლე ექიმი მყავს, პრესასაც უცხერი ტელევიზიას, მესამე აცრას ფაიზერით ვიტარებ. ამიტომ არავითარი გადადება, არავითარი გართულებები, ყველაფერმა კარგად ჩაიარა პირველ 20-ზე და მესამეთაც მოვედი, რომ არ გადავდო ეს საქმე და თავი დავიზღიოთ ყოველი კვალი გართულებისგან, არა მარტო ჩვენ, არამედ ოჯახის წევრები, სხვები, გარშემო მყოფები და რაც მარია იცერება სულ ყველას, მე მგონია, რომ ეს იქნება მალე გამოსავალი, დავძლიოთ ეს ამ ვირუსის გავრცელება და ეს ნეგატიური შედეგები, რომელიც ამას ახლავს.